ხალხო, რუკის მიხედვით ჩვენი ოცნების სახლები ზუსტად აქ უნდა იყოს. ოჰო, აი ჩემი ოცნების სახლიც მშვენივრად გამოიყურება, ამას ვიღებ. ეს სახლი კი შენსასავით ლამაზი არ არის. სავსეა ტარაკნებით და ნაგვით. ო, საშინელება! აბა, იქით გაიხედეთ? ამას მე ვიღებ. ოღ, გაჩერდით. ასეთი ლამაზი სახლი ჩემი უნდა იყოს. ო, ამას ჩემთვის ვიტოვებ. ო, არა! ო, მე კი ის საშინელი და ტარაკნებიანი სახლი დამრჩა. ერთნაირი ფერის სახლების გამოწვევა. წავედით. გოგოებო, ნუ ნერვიულობთ, ყველაფერი შევუკვეთე. და აი ჩვენი გზავნილიც. მაგარია. მოდით ყუთები გავხსნათ და ჩვენი სახლების მომზადება დავიწყოთ. ო, ეს რა არის? ვირთხა ჩემს ტერიტორიაზე? მაიკ, თხოვ, მოაშორე აქედან. ო, ასე ბევრად უკეთესია. ო, ეს ვირთხა საყვარლად გამოიყურება. აა, რამხელა მტვერია. ვხედავ, რომ ყველამ დაიწყო თავისი სახლის მოწყობა. მე უკვე ვიცი რა უნდა გავაკეთო. ო, ემა, ბოდიში. ემა, დამშვიდდი. კარგი, მოდი, რამე გემრიელს მოგცემ. მე კი იდეალური აზრი მაქვს. შეხედეთ ამას. მაგარია. ო, აქედან დაიკარგე, ეს ჩემი სახლია. ახლა კი ლურჯად შევღებავ. აი ასე, შეხედეთ ამ სახურავს. მაგარია. და მოდი იქითაც გავაკეთოთ დეკორი. ეს ჩემი მაგარი მანქანების სარბოლო ტრასაა. აქ კი შეგვიძლია დროშა დავდგათ, რათა ყველამ იცოდეს, ვინ ცხოვრობს აქ. ო, ყველაფერი რიგზეა. უბრალოდ მინდოდა სახლის გარშემო ყვითელი სანიშნეები დამედო, მაგრამ არ გამოვიდა. კიდევ ვცადოთ? ო, ასე ბევრად უკეთესია. ახლა კი ბუშტი უნდა გავბერო. მოდი გავაკეთოთ ეს. მსოფლიოში ყველაზე ლამაზ სახლს გავაკეთებ. ვაუ, ეს საიდან გაჩნდა? მერი, ეს შენი ბუშტია? ჰა! მერი, ისეთი საყვარელი სახლი გაქვს. ემა, ნახე მერის სახლი. ო, ბავშვებს უკვე მოურთვიათ თავიანთი სახლები. მე რა უნდა ვქნა? უი, მართლა, ჩემს ყუთში ვარდისფერი ხალიჩა მაქვს. ო, მიდი რა. აი, ჩემი თითი. ეს არ ყოფილა ისეთი ადვილი, როგორც მეგონა. თუმცა, ვიცი, ვინც დამეხმარება. მშენებლებს ხომ ყველაფერი შეუძლიათ, არა? გამარჯობა. შეგიძლიათ დამეხმაროთ? ო, იდეალურია. ადრე რატომ არ მოვიფიქრე თქვენი გამოძახება? ასე ბევრად უფრო სწრაფია. ო, რა საყვარელი გულია. ო, იდეალურია. ოხო, ფული უნდა გადაგიხადოთ. ბევრი ფული მაქვს, ასე რომ, აი, ინებეთ. ჩაო. ნახვამდის. როგორ მოგწონთ ჩემი სახლი, მაგარია? რა გემრიელი ბანანია? მოიცა. შემიძლია გაზონზე დავრგო და ბანანის ხე გავზარდო. ო, შეხედეთ ამას! ჩემი ბანანის ხე უკვე გაიზარდა. საოცრად მადისაღმძვრელად გამოიყურება. აქ კი შემიძლია დავისვენო და გავირუჯო. ქუდი და დიდი გემრიელი კოქტეილი. იდეალურია. What? ვაუ, მერის გაზონზე ბანანები ეზრდება. მე კი ძალიან მშია. ერთი წამით. შესანიშნავი იდეა მაქვს. შემიძლია საკალათბურთო მოედანი გავაკეთო. აქ ძალიან გავერთობი. ბოლოს და ბოლოს პროფესიონალი კალათბურთელი ვარ. ტურნირებზეც კი ვარ ნამყოფი, სადაც სამიდან მესამე ადგილი დავიკავეთ. Cool! აა, საფირმო სროლა! ემა, ბოდიში. შეგიძლია ბურთი გადმომიგდო? რა? ეს როგორ გააკეთე? ო! გაზონის საქანელაც უნდა ავაწყო. მგონი არც ისე რთულია. ვაუ, გამოვიდა. რა მაგარია! ჩემ საყვარელ სათამაშო საქვაქანავებ ხოლმე. აქ კი ჩემი საყვარელი საფოსტო ყუთი იდგება. აშკარად აკლია რამდენიმე საყვარელი სტიკერი, რომ უფრო გალამაზდეს. ის რას აკეთებს იქ? და მაიკი რას აკეთებს? მოიცა. ო, ვნახოთ. ო, მეც მინდა საფოსტო ყუთი. ახლახან იდეა დამებადა. ამ უბრალო ყვითელ ყუთს საოცრებად ვაქცევ. იქ რამდენიმე ყვავილს დავრგავთ. ულამაზესია! რა? გოგოებმა საფოსტო ყუთები გააკეთეს? მეც მინდა. ეს ლურჯი ყუთი ცოტა მოსაწყენად გამოიყურება, მაგრამ იდეა მაქვს. მოდი ზედ დინოზავრი დავსვათ. მაგარია. ო, გამარჯობა ფოსტალიონო, წერილები მომიტანე? ო, ვაუ, აფრიკიდანა? გმადლობთ. მოხარული ვარ რომ დაგეხმარეთ. თქვენთვისაც მაქვს რაღაც ბატონო. აი, აი! აი, თქვენმა საფოსტო ყუთმა მიკბინა. ეს სასაცილო გგონიათ? წერილები აღარ იქნება თქვენთვის. ო, ვინ არის ეს ლამაზი ქალი? საოცრად გამოიყურებით. ო, ძალიან ლამაზი ხართ. ო, წერილი მაქვს თქვენთვის, სილამაზის დედოფალო. ვაუ, გმადლობთ. შემდეგ ჯერზე ფრთხილად იყავით. ვხედავ, რომ ყველამ მოასწრო გაზონის მორთვა. ახლა კი დროა სახლები შიგნიდან მორთოთ. ვაუ, მაიკ, რას აკეთებ? ჩემ სახლს შიგნიდან ლურჯად შევღებავ. მაგარია. იატაკზე კი ლურჯი ქაფის ხალიჩას დავაგებთ. კიდევ რა გავაკეთო? ო, მართლა, თარო მჭირდება ჩემი იარაღებისა და სათამაშოებისთვის. აქ შესანიშნავად გამოიყურებიან. მაგარია. ჰაგი ვაგი, დაიცავი ჩემი სათამაშოები. ახლა კედლებზე რამდენიმე ალმასი უნდა დავაკრა, რომლებიც ახლახან მაინკრაფტში ვიპოვე. დინამიტის მაგიდა. იდეალურია. ჩემი ახალი შინაური ვირთხისთვისაც მჭირდება ადგილი. ჯეკს ვარქმევ. სათამაშო კუთხეს მოვუწყობთ. მაგარია. ძალიან მაგარია. ვაუ! მაიკმა შესანიშნავად მოაწყო თავისი ოთახი. ვფიქრობ, მეც მსგავსი რამ უნდა გავაკეთო, ოღონდ ჩემს სტილში. ჯერ კედლებს მივხედოთ. აქ აშკარად მეტი ვარდისფერი მჭირდება და ჩემი ვარდისფერი ფრჩხილის ლაქი დამეხმარება ამაში. აი ასე. ყველაფერი ზუსტად ისე გამოიყურება, როგორც მინდოდა. Awesome! მაგარია! ახლა კი რამდენიმე ვარდისფერი ღრუბელი და ჩემი და ჩემი შეყვარებულის სურათები. მოდი გავაკეთოთ ეს! ო, ერთად ძალიან საყვარლად გამოვიყურებით. აქ მაგიდა იდეალურად ჩაჯდება. და ჩემი საყვარელი დეკორიც. ოღო, მუსიკა არასდროსაა ზედმეტი. აქ თმას დავივარცხნი და ვიმღერებ. მაგარია! საოცარია. აი ჩემი ფისოც. Cool. ო, შენ ყველაზე საოცარი კატა ხარ მსოფლიოში. მიყვარხარ. ყველამ უკვე მოაწყო თავისი ოთახი. მე კი არა? ო, ეს სასწრაფოდ უნდა გამოსწორდეს. კედლები ჩემ საყვარელ ყვითელ ფერად უნდა შევღებო. მზიანი ოთახი მინდა, რომ ყოველთვის თბილი და პოზიტიური განწყობა იყოს. ო, ისეთი ლამაზია! ახლა კი გავაგრძელოთ. ცოტა ქვიშა მჭირდება, რომ თავი პლაჟზე ვიგრძნო. Awesome! ო, მაგარია! და ჩემი საყვარელი პატარა იხვიც. შენ კედელზე დაგკიდებ. აქ ჩემი საყვარელი სათამაშოების მთელი თაროა. გამარჯობა ყველას! ყველანი ძალიან მიყვარხართ. Nice. აქ კი კუთხეა, სადაც ხატვა შემიძლია. და ჩემს უკულელეზე დაყვრა. ეს სურათი კი ზუსტად აქ ძალიან კარგად გამოჩნდება. შეხედეთ ამას. ეს მე და ჩემი ძაღლი ჯერი ვართ. ჯერი, თქვი ვუფ ვუფ. ისეთი საყვარელია. აი შენი კუთხეც მეგობარო. ჯერი, ძვალი გინდა? ძვალი გინდა? აი ინებე. ყოჩაღი ბიჭი! ეს სახლები საოცარია. მეგობრებო, ძალიან მალე შევხვდებით. ნახვამდის!